მოგესალმებით, ეს შეა გადაცემა კვირის აქცენტი, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი მსახიობი და რეჟისორი კახა ბობიძია. სამოქალაქო საზოგადოება დღეს 7 ოქტომბერს პარლამენტის წინ რუსთაველის ქუჩაზე აქციას გამართავს რუსეთთან საზღვრის ჩაკეტვის მოთხოვნით. სწორედ ამ თემის ირგვლივ ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში და ბატონო კახა, პირველ რიგში ამ აქციაზე რომ გითხრათ რამოდენიმე სიტყვით, რა არის პროტესტის მიზანი და სად იკრიბებით დღეს კიდევ ერთხელ და რატო? მოგესალმებით, ძალიან სასიამოვნოა სამხრეთის კავკასიის რომ ერთვები, ეს პირველი ჩართვაა ჩემ სამშობლოში, ასე ვთქვათ, ახალციხეში, ჩემ ყველაზე საყვარელ ქალაქში. როგორც ყოველთვის რუსთაველზე რა, იკრიბებიან ეს არის ახალგაზრდების ჯგუფი, პატრიოტები არიან ძალიან და რუსთაველზე 8 საათზე ვიკრიბებით, ანუ იკრიბებიან და ყველა ვისაც ადარდებს ოკუპაცია, ყველა ვისაც ადარდებს ეს საზღვარი რომ გვაქვს ესე გახსნილი ფარღალალა კარივით ოკუპანტებთან დაკავშირებით საუბარი. აი ეს გასაპროტესტებლად უბრალოდ უფრო მოწოდებას დავარქმევდი ხელისუფლების მიმართ რომ ჩაკეტონ საზღვარი, იმიტომ რომ არანაირ ლოგიკაში არ ჯდება არც ტურისტის მიღება ჩემთვის, არც ტურისტის მიღება, არც საქმიანი მიღება, არც გზად გამოყენება ოკუპანტის მიერ ჩვენი ქვეყნის. ესეთი რამის ყოველდღე დაუშვებელი და ეს არის, როდესაც შენ ოკუპაციას ებრძვი და შენთვის მიუღებელია ნებისმიერი ოკუპანტის ნებისმიერი გამოვლინება, ქმედა ეს არის აბსოლუტურად ნორმალური. ეს ესეა. ეს მითხრა რატომღაც მე აკეთებენ კომენტარებს, რომ თურმე ჩვენ ქსენოფობები ვართ, თურმე ჩვენ არ გვიყვარს სხვა ეროვნებები, რას ლაპარაკობთ? მე დავიბადე, გავიზარდე ახალციხეში და ძალიან ბევრი მეგობარი მყავს არაქართველი, აი ჩემი სისხლი და ხორცად აღვიქვა, მაგრამ ოკუპანტს მე ვერასოდეს ვერ აღვიქვა მეგობრად. ის არის მტერი და ის არ უნდა არსებობდეს ჩემ ქვეყანაში. ამავე საკითხზე ბატონო კახა, მოგვიანებითაც კითხავთ, აი სიტყვა ტურისტი ახსენეთ და ხშირად ამართლებენ ხოლმე რუსეთის მოქალაქეები, რომ ტურისტული მიზნით შემოდიან. აი რო გითხრათ, ვინ არიან ეს ადამიანები, რომლებიც გამორბიან რუსეთიდან და რა საფრთხეებს ქმნის მათი საქართველოში ყოფნა ჩვენთვის? ვინ არიან და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ესენი არიან ოკუპანტები და მტრები ჩვენი ქვეყნის. საფრთხე არის ის, ახლა ძალიან ბევრი 100,000-ზე მეტი ადამიანი შემოვიდა, ხო? რუსეთიდან. თან შემოვიდნენ მამაკაცები. მამაკაცები ჯანმონიცავსე, რომლებიც ესეთ უნდა ომობდნენ, ხო? თავისი ქვეყნის დასაცავად და არა უკრაინის დასაპყრობად, ხო? ანუ მეომარი ხალხი, ფიზიკურად ჯანმრთელი ხალხი. ისინი შემოვიდნენ რუსეთში, საქართველოში, რუსეთიდან. ესენი არიან საფრთხე. ხვალ უცებ რომ მოგვიბრუნდეს. აი რომ მოგვიბრუნდნენ და 100,000 კაციდან 10,000 რო უცებ აღმოჩნდეს დივერსანტი. რა უნდა გააკეთოს, როდესაც ჩვენ ჯარი არ ყავს, ყავს 8,000 კაცი სადღაც როგორც მე ვიცი. 8,000 კაცით რა უნდა გავაკეთოთ? 2,800 წელს წინააღმდეგობა რო გაუწიოთ, 35,000 კაცი ყავდა არმიაში და საკმაოდ ვაშკაცური წინააღმდეგობა გაუწიოთ. Ну, რა ვქნათ ეხლა თუ ვერ დავიბრუნეთ ცხინვალი და აფხაზეთი, როდესაც მტერი ყავს ისეთი ყოველ შემთხვევაში დღემდე რო ეშინოდა მთელ სოფლიოს, თორე რა ფარჩაკებიც არიან გაირკვა ხო დღეს არის. ხო და დღეს აი რა უნდა გავაკეთოთ? ვინ გარანტიას მაძლევს რომ იქ რუსი რო შემოვიდა, ვითომ ტურისტი ვანია, ის სინამდვილეში დივერსანტი არ არის? აი ჩვენ ახალციხელები ვართ რა და ბორჯომის ხეობა არის ჩვენი სისხლი და ხორცი, ისე როგორც მთელი საქართველო, განსაკუთრებით ბორჯომის ხეობა. მე მან დავიბადე, გავიზარდე კიდევ ერთხელ მეორე, მე არ მახსოვს ამდენი ხანძრები, საერთოდ ხანძარი არ მახსოვს. რაც ახლა ამ ბოლო დროს ხდება, ვინ არჩენს ამას? მე ლოგიკურად მიჩნდება კითხვა. რატო ჩნდება ეს? 50-50 მეტრის დაშორებით ხანძრები ერთმანეთისგან დამოუკიდებლად. რა ხდება? მე აბსოლუტურად ლეგიტიმური უფლება მაქვს რომ ჩვენ ქონდეს დივერსიაზე რუსეთისგან. ეჭვი, ინტერესებს ბატონო კახა, ჩვენი სახელმწიფო ხელისუფლება სახელმწიფო რამდენად დგას ადეკვატურ ნაბიჯებს, რომ ეს რისკების შეფასება მოხდეს, გაანალიზება და შემდეგ გადაჭრის გზების მოძებნა, რომ აი ეს საფრთხეები კიდევ ერთხელ რაზეც საუბრობთ, არ დადგეს დღის წესრიგში. მე როგორ ფიქრობ, ადეკვატური მე ჩემი საუბრიდან გამომდინარე, ხო, ადეკვატური ნაბიჯი იქნება საზღვრის ჩაკეტვა, არ მიიღება რუსი ეგრეთ წოდებული ტურისტების. აი ეს არის ადეკვატური ნაბიჯი. ესეთები არ ხდება, ესე იგი არადეკვატურ ნაბიჯებს დგავენ. იცი რა, მტერი არის მტერი. იმასთან ნენის მოჩლექვით დაიწყებ ლაპარაკს, თუ დაუწვევი, ის მაინც გაგანადგურებს, იმიტომ რომ მტერი შეიცავს სიტყვა მტერი და არ სიმტრის შეიცავს შენ განადგურებას. რუსეთს
რომობენ სულთლიანად არ უნდა ჩვენი ამოწყვეტა. მონები ხომ ჭირდებათ ხაჭაპურის გამომცხობლები და ესე დატოვებენ როგორც ძლივს გამოუძვერით 30 წლის წინ აი ამ საშინელებას ძლივს გამოუძვერით. ეხლა ისე უკან მივდივართ შიშების და მოღალატეების ჩემი აზრით გამო. აი როგორ აი ფიქრობთ, ეს გამო რამდენად გაიგებს და რამდენად ექნება რეაგირება ხელისუფლებას დღეს აქციაზე გაიგებს და არც გაჟღერებული რეაგირება. მესიჯის შემდეგ? არა, არც გაიგებს, არც რეაგირება არ ექნება. არანაირი რეაგირება არ ექნება. მე ამის იმედი არ მაქვს. არანაირი იმედი მე ამის არ მაქვს. როგორ ახლა რო გამოდის და ამერიკას ლანძღავს, რომელმაც რეალურად მართლა გააჭერა 2008 წელს რუსეთი, მართლა მაგან გააჭერა ახლა. რაცა უნდა ილაპარაკო, მან რუსეთისგან შეშინებულმა ხალხმა, ხო? ეს გააჭერა ამერიკა. რო გამოდიხარ და ლანძღავ შენ სტრატეგიულ პარტნიორს. რა რის იმედი უნდა მქონდეს მე? არა, არა, არაფერ, არაფერს არ გააკეთებ ტიცზე. ჩვენ იმიტომ გავდივართ ზოგადად. მე არ მინდა ახლა წარმოვიდგინოს ვინმე, რომ ამის ორგანიზატორი უბრალოდ ახალგაზრდები არიან, თქვენს რომ ჩვენ უნდა გავიდეთ და რასაკვირველია შეუერთდეთ. რატომ უნდა გავიდეთ ჩვენ? რატო გავდივართ? ხა გონიათ მე ხალისება გასვლა? ჩემ საქმეზე ძალიან არაფერი არ მეყვარს, სპექტაკლების დადგმა, ფილმების გადაღება. ამაზე ძალიან არაფერი არ მეყვარს. მაგრამ გზას ვეღარ ხედავ, კაც. დღეს მოვისმინე ზალუჟნის განცხადება, რომ ჩვენ შვილებს ამონს ვერ დაუტოვებ. ამიტომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს ომი დასრულდეს, ხო? მე ახლა როგორ დაგიტოვოთ, აი ჩემი შვილის ხელახ, ხო? როგორ დაგიტოვოთ ომი? მე გინას ფიგურალურად და თუ გინას პირდაპირ გაგებით, რანაირი ადამიანი როგორ გამიხსენებთ, ხო? ჩემ თაობას როგორ გაიხსენებთ, ხო? როგორც მოღალატე, შიშარა, წვედანი და არ მინდა, კაცო, ჩემო შვილებმა რომ იომოთ მეს, არ მინდა. ამას ემსახურება ჩემს გამოსვლები. მეორე ფიქრობს, რომ თავრობის მოწინააღმდეგ. მე თავრობის მოწინააღმდეგე კი არა, ოკუპაციის მოწინააღმდეგ. ერთი სიტყვას რომ თქვან, ერთი სიტყვას რომ თქვან, აი ანტისაოკუპაციო, ხო? მე მესმის მათი შიშები. დედას გეფიცელი გვერდში დაუდგე. მე არა ვარ შარიანი კაცი, მე პირიქით ადამიანი რომ მათყვებს ამ ტყუილში ვეხმარები, რომ თავი უხერხულად არ იგზნოს და თავს ვიტყუებ. ესეთი ემპათიური ადამიანი ვარ ამ შემთხვევაში დახარ. რატო უნდა ვეჩხუბო ან რაღაცა ისახნა ხელისუფლებას, ხო? აი რატო ისი გულისხმობ? ერთი კარგი და სწორი განცხადება სულ გააკეთონ, აი გამოვალ და ვიყვირებ, მაგრამ ჯერ სამწუხაროდ ვერ ხედავ მე ამ ყველა. რატომ გახაიბნე? ჩემი მეგობრები არიან, კაცო, ხელისუფლებაში ეგრე არ არის. ჩემი მეგობრები არიან ძალიან დიდ პატივზე, მიმართ მიუხედავად მათი პოლიტიკური შეხედულებების, ეს არ აისახება ჩემ მეგობრობაზე, თუ ტაშხიასი არ იყოს. შენ საკეთებს და ჩემ საკეთებს, ჩვენი ძმობისიც მინდა ჯობიაო. მე მაკაცი, მაგთაობის ადამიანი ვარ, ვინც მაგ სულისკვეთებით გაიზარდა და პოლიტიკური შეხედულებების გამო არავის არ დაუკარგა. აბსოლუტურად, მაგრამ ქვეყანა გადასარჩენია, კაცო. და თქვენ არ იცით რა იყო რუსეთი. ეხლა რო ატყუებენ ჩემი თაობა თავის შვილებს, რომ შვილო გულაობდი და არაფერი მსგავსი არ იყო. არაფერი არ იყო, საერთოდ ნული იყო. საერთოდ ენის გაუქმება უნდათ ქართულის, არც ლოცვა არ იყო. დაძალული იყო. ქართული სიმღერა სირცხვილად ითვლებოდა. 78 წელს უკვე გადაწყვიტეს, რომ რუსული ენა უნდა ყოფილიყო სახელმწიფო და მთელი ინტელიგენცია დახვრიტეს 27 წლებში. მთელი თავადაზნაურობა სისხლში ჩაახრჩეს. ეს თუ უნდათ, ამას მიიღებ. და რაოქნა მაგ შემთხვევაში მე გვერდში ამაფერ დავდო. რატომ ხაი ოკუპაციაზე საუბრისას და ამ საკითხებზე რაც თქვენთვის პრობლემატურია საუბრისას მოქალაქეები ხშირად თავს იკავებენ ხოლმე და ამბობენ რომ აი აპარტიულები არიან აპოლიტიკურები, აი რამდენად მნიშვნელოვანია რომ დღეს საზოგადოება იდგეს ერთად და ქონდეს ნათელი მესიჯი ამ პრობლემასთან დაკავშირებით, რასაც ახლა საუბრობთ. იცი რა, უმნიშვნელოვანესი ფაქტორია ეს აქსიომატური ჭეშმარიტება, ჩემგან ახლა ამაზე საუბარი ზედმეტი იქნება, იმიტომ რომ იგივე უნდა ვილაპარაკო, რაც ყველამ კარგად იცის. მე ჩემი თაობის კარგად მესმის, იმიტომ რომ საუკეთესო ნაწილი ომში დაიღუპა ჩვენი თაობის სამწუხაროდ. ჩვენ ძალიან გვეუბნებიან, იგივე ნარკოტიკების შემოყრით რუსეთისგან, იგივე აი რაღაცა არასწორი ინსტიტუციებით, გაგებით, ამ ომებით. ხოდა ნუ მე მესმის ახლა ჩემ თაობაში თუ ვინმე შიში აქვს იმის რომ აპოლიტიკურია და არ უნდა ამაზე საუბარი. მაგრამ იმედს მაძლევს აი ახალგაზრდები, თქვენი თაობა მაძლევს იმედს, იმიტომ რომ თქვენ ხართ დაბადებული უკვე თავისუფალ ქვეყანაში და თქვენი აზროვნება არის თავისუფალი ყოველგვარი იზმებისგან გათავისუფლებული და მე მაქვს თქვენი იმედი და ხედავ რომ ეს ესეც იქნება. უფრო მეტი, იცი რა, თუნდაც 10 წლის წინ აი
ჩვენ გაცილებით უფრო ასაგვირველია პატარა იყავით, ხო? და აი ვერ გააკეთებდა ადამიანი, ვერ აკეთებს სწორ ანალიზს. ეხლა უკვე გაიზარდეთ აგერ, უკვე იცით რა არის თავისუფლების ფასი, უკვე პატრიოტიზმი უფრო მეტად არის თქვენში. ჩვენ 200 წლის მანძილზე რუსები აჩანაგებდნენ პატრიოტულ ბრძნობებს ქართველ ადამიანში. აჩანაგებდნენ. მაგრამ ვერ მიაღწიეს მაინც, იმიტომ რომ 9 აპრილი მოხდა. და იმიტომ რომ დავინახეთ რა შეა საქმე, ხა ბრმა დაყრუები კი არ ვართ კაცო ეს საქართველოს მოქალაქეები. ეხა თქვენი თაობა მოდის აგერ, მე ჩემი პრობლემა ისევ და ისევისა, მე არ მინდა ამ ქვეყნიდან წავიდე და თქვენ დაგიტოვოთ ომი. უკვე დაწყებული ომი. ეს მინდა ის კიდე ის აბა ომი გინდათ რომ ამბობენ ეს ვიღაც მშიშრები, ხო? ომი რა არ მიდის ახლა საქართველოში. მესამედი არ არის დაფხრობილი ჩვენი ქვეყნის, არიტაცებენ ჩვენ საზღვრებს. ბორდერიზაცია განაახლეს, მაინცდამაინც რაკეტები უნდა წვიოდეს რომ ომი დავარქვათ. ომი მერე რა არის? ომი არის, როცა შენ სხვა სახელმწიფო მეორეს თავს ესხმის და ჩვენ ვინმეს დავესხით თავს? ისტორიას არ ახსოვს ეგეთი ფაქტი. ჩვენ მხოლოდ საკუთარი თავის დაცვაში ვართ და ამათ ლომს ძახიან, მაშინ იმათ არაფერზე თუ არ მოეკითხება. ჩვენ გარკვეულ ომი არა, ჩვენ თავისუფლებისთვის ვიბრძვით. ვიბრძვით თავისუფლებისთვის. მეტი არ ბატონო, ხა ხაი დღევანდელი მდგომარეობის გათვალისწინებით ძალიან ბევრი რუსეთის მოქალაქე ირეგისტრირებს ქონებას, იღებენ ანდროვით ბინადრობას. კიდევ ერთი საკითხია, რომ შეუძლია თქვა 1 წელი დარჩნენ უვიზოდ, შემდეგ გადაკვეთას საზღვარი დაბრუნდნენ და კვლავ მომავალი 1 წელი იყოს. აი ამ ხრივ რა არის შესაძლებელი? აი დავუშვათ, რომ საზღვარი არ ჩაიკეტოს. აი ამ ხრივ მაინც რა შეიძლება რომ შეიცვალოს? მესმის ჩემო კარგო, იდეალურ შემთხვევაში ეს არის საზღვრის ჩაკეტვა, სანამ უკაცრავად სანამ ოკუპირებულია ჩვენი მიწები. ეს არის იდეალურ შემთხვევაში, მაგრამ ყველაზე ცუდ შემთხვევაში მე ვიტყოდი, რომ რა ერთი თვით შეეძლო გაჩერების უფლება რუსეთის მოქალაქეებს, ერთი თვით. იმიტომ რომ ქონებას ეხა სადღაც 300,000-მდე ამბობენ რუსი შემოვიდა, ხო? ერთი წლით რომ აქტოვე, ის უკვე რაღაცნაირად შეეგუება ამ ცხოვრებას. მერე რუსი ეგეთია, მერე მოითხოვს რაღაცებს, მერე გამოვლენ და ჩაგვიტარებენ დემონსტრაციებს და 100,000 და 150,000 რუსი რო გამოვა, შენ რას გააკეთებ? თან პუტინმა განცხადება რომ გააკეთა, რომ ჩემო ქალაქებს დავიცავ. აი რას იზავს? 2,700,000-იანი ქვეყანა რას გააკეთებს? ვერაფერსაც ვერ გააკეთებს და ეს არის აბსოლუტურად რაციონალური შიშები ჩემი ამ შემთხვევაში, ჩემი ქვეყნის ბედთან დაკავშირებული. აბსოლუტურად რაციონალური. მე რომელმაც ვიცი, ანუ ჩემმა თაობამ და თქვენც იცით, მოყოლით ჩვენ პირდაპირ ნახეთ, გავიარეთ, ხო? რა გააკეთეს გაგრაში, როგორ წაგვართვეს სოხუმი, როგორ წაგვართვეს ცხინვალი და ცხინვალი გაცილებით ადრე დაიკარგა. ჯერ კიდე შევარდნაძის პერიოდში და ზვიადის პერიოდში დაიკარგა სოხუმი, შემდეგ არა, შევარდნაძის პერიოდში სოხუმის და ცხინვალი უფრო ადრე დაიკარგა. ეხლა რო ასაღებინით 2008-ში დაუკარგეთ. ისტორიის გაყალბება უნდა, ეგრე არა. ძალიან დიდი შეცდომა იყო წინა ხელისუფლების სავიზო რეჟიმი რო გაუკეთეს. უდიდესი შეცდომა იყო. და ამათი შეცდომა კი არა და არ ვიცი ეს უკვე ძალიან ცუდი რამე გააკეთეს, ერთი წლით უფლება რომ მიანიჭეს. მე რა ჩვენ როგორ აბრალებენ ქსენოფობიას, სავიზო რეჟიმი რო შემოვიღოთ, თუმცა რუსებს აქვს სავიზო რეჟიმი ჩვენთან. ის არ არის ქსენოფობია, თუ უფროსი ძმა, ის არ არის უფროსი ძმა, ეს არის მტერი, მტერი უნდა განადგო. ნორჩა დაგათავდა, ეს არის სიმართლე. ჩემო კარგებო, ჩვენ შეიძლება ერთმანეთი მოვატყუოთ, აი მე თქვენ მოგატყუოთ. რაღაცა ის სისულელე, სულელურ ამბავზე მაქვს საუბარი და ეს ჩვენ გავატაროთ. ხო? აი მარტივად როგორ ხარ, კარგად ვარ, გითხრათ სინამდვილეში არ ვიყო კარგად. ეს გასაგებია, მაგრამ როდესაც სახელმწიფოებრივ ამბავზე ტყუილებს იძახი, ეს არის დანაშაული. მოღალატებრივი დანაშაული, მოკარგო, ესე არ შეიძლება. ხალხის მოტყუება არ შეიძლება. იმიტომ რომ ეს ტყუილი, ამ ტყუილის საფასური არის ტერიტორიები და ადამიანის სიცოცხლე. აი სა. ამასრულა. ჩემი ბოლო კითხვა ამ შემთხვევაში კვლავ მოქალაქეების აქტიურობაზე იქნება. აი ხშირ შემთხვევაში რეგიონებში ისეთი მაგალითად როგორც სამცხე-ჯავახეთია, არ აქვს მოქალაქეებს განცდა რომ არიან იმ დიდი პროტესტის ნაწილი, რაც ძირითადად ცენტრში თბილისში იმართება ხოლმე. ხომ არ ვფიქრობთ რომ აი საჭიროა რომ რეგიონებშიც მოხდეს რაღაც გარკვეული ადამიანების მობილიზება, რომ ეს გზავნილები ადგილობრივადაც გაჟღერდეს და არ იყოს მხოლოდ ეს ყველა აქციები დაგეგმილი მხოლოდ თბილისში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანს თქვა აქვს პროტესტის განცდა, მაგრამ ვერ ჩადის თბილისში.
მე მესმის შემოკარგვა. პატრიოტიზმს არ ახასიათებს რეგიონულობა, კუთხურობა, კილოკავი. პატრიოტი არის პატრიოტი. ეს გინდა თბილისში იყოს, გინდა ახალციხეში იყოს და გინდა ზესტაფონში იყოს და ზუგდიდში. მაგას მნიშვნელობა არ არის. მესმის. თუ აპროტესტებ, ერთი რაღაცა არა. თუ აპროტესტებ და შინაგანი პროტესტი გამოდი და თქვი. არ არის აუცილებელი ქვები ისრო რაღაც არ შეიძლება ჯერ ერთ საქართველოსში და ამას ვეღარ გაუძლებს საქართველოს. უბრალოდ გამოდი და დააფიქსირე, თქვი, რა, ფეისბუქი ხო რაღაც. მე ბევრი მირეკავს ახლა შენსავით ფიქრობ, მაგრამ ხო იცი ვერ ვამბობ. თუ ვერ ამბობ, ნუ გამეუბნები მაშინ. როგორ არ გაწუხებს საქართველოს ბედი? კი, მაწუხებს, მაგრამ აღარ არსებობს. მაშინ უნდა თქვა. ვით სარგებლობს მტერი, შიშით და შენი სიჩუმით. აი ამით სარგებლობს. დღეს ეგ არის. მესხე ჯავახეთს ყველაზე ნაკლებად შეეხება, მე ვიტყოდი, პატრიოტობასთან დაკავშირებული პრეტენზია, იმიტომ რომ ჩვენ მესხეთში ადამიანი რო იბადება, ის უკვე პატრიოტია. უკვე პატრიოტი ადამიანია. მესხეთი არის განსაკუთრებული მხარე, განსაკუთრებული. ეს არის ჩემი გული და სული ამ მესხეთში, რა და ახალციხეში განსაკუთრებით. მე ვერაფერს ვერ ვიტყვი ჩემ მხარეზე, იმიტომ რომ მე მანდ გავიზარდე, მე მანდ ვისწავლე პატრიოტობა, მანდ ვისწავლე. მაგ ხალხმა მასწავლეს, ჩემმა კლასელებმა მასწავლეს, ჩემმა თანამოქალაქეებმა მასწავლეს. იმ არა ქართული ეთნოსის ხალხმა მასწავლეს, რომლებიც ჩემთან ერთად გაიზარდნენ. აი მაგათი ნასწავლია ეს პატრიოტობა და არანაკლებ უყვარს ძალიან ბევრ არა ქართველს მესხე ჯავახეთი ვიდრე ჩვენ. არანაკლებ და ამიტომ მე მესხე ჯავახეთს მხოლოდ კეთს თუ მოუხრი და აი არ ცი რა, ჩემი სისხლი და ხორცია მესხე ჯავახეთი. დანარჩენებზე რა გითხრათ? აი, არ ვიცი, თუ ვისაც უნდა გაპროტესტებოს, სახლში გამოვიდეს, ეზოში გააპროტესტოს. უბრალოდ დროშა ასწიოს კაცო. სხვა ჩვენ არაფერი არ გვიშველის, ჩემო კარგო, არაფერი არ გვიშველის. მე ჩემი ყველაზე ერთ-ერთი უსაყვარლეს სასულიერო პირი არის мама სტეფანი, დიდი мама სტეფანი, ჩვენი ახალციხე. აი, მისი სიტყვებია, მისი დარიგება, კახა, მერტი და შენი თავი. აი ამ ორი რაღაცის იმედი უნდა გქონდეს, ხო, მერტის და საკუთარი თავის. და ჩვენ ვართ ახლა ამ მდგომარეობაში, მერტი და ჩვენ. სხვა ჩვენ არავინ არ დაგვიდგება თავისი ინტერესების საწინააღმდეგოდ. ასე ნებისმიერი ქვეყანა ახლა ვინც გვერდში გვერდგას, ეს აუცილებლად დასაფასებელია, მაგრამ იმათი ინტერესებიც არის ასაკვირველი ამაში და მე აბსოლუტურად მესმის. მესმის მაგრამ და ამიტომ ჩვენ მერტი და ჩვენ. აი ეს არის გამოსავალი ჩემი აზრით. მადლობა. ამასობაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლო და მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ საუბრობდით დღევანდელ აქციაზე, რომელიც დღეშვიც ოქტომბერს გამართება თბილისში პარლამენტის წინ, მოთხოვნით ჩაიკეტოს საზღვრები რუსეთთან და გადაცემის სტუმარი რეჟისორი და მსახიობი კახა გოგიძე იყო. მადლობა ბატონო კახა საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გესურვებთ და დაგემშვიდობებით.